მოგესალმებით, მეგობრებო, ეთერში არის რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა „საუბარი თავისუფლებაზე“. მე ვარ გოგი კვახარია და მიმყავს ეს გადაცემა, რომელიც ყოველ სამუშაო დღეს გადის რადიო თავისუფლების ეთერში. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა საქართველოს მოთხოვნას ტანკსაწინააღმდეგო სარაკეტო სისტემა ჯაველინის შეძენაზე მხარი დაუჭირა, რაც იმას ნიშნავს, რომ სულ მალე შესაძლოა, რატომ არის შესაძლო ამის შესახებ კიდევ ვისაუბრებთ, საქართველოს ახალი ტიპის შეიარაღება მიიღოს, რატომ არის ეს ამბავი მნიშვნელოვანი საქართველოსთვის. ბატონი ირაკლი ალადაშვილია ჩვენი გადაცემის სტუმარი, სამხედრო ანალიტიკური ჟურნალ „არსენალის“ მთავარი რედაქტორი. დიდი მადლობა, ბატონ ირაკლო, გვეწვიეთ. სანამ ამ თემაზე ვისაუბრებდით, ბუნებრივია, რომ მაინც მინდა კითხოთ გუშინ წინდელ უკვე სპეცოპერაციაზე, უბრალოდ სპეცტექნიკაზე, რომელიც სპეცოპერაციის დროს გამოიყენეს სამართალდამცავებმა. ბევრი კითხულობს ამას, თუ რას წარმოადგენს ეს ტექნიკა და ვიცოდით თუ არა ჩვენ, რომ ასეთი ტექნიკა ჰქონდათ სამართალდამცავებს. მოგესალმებით. რაც შეეხება იმ ფაქტს, არ ვიცი ახლა მას როგორ დავარქვათ, ანტიტერორისტული ოპერაცია თუ ჯერჯერობით ასე არ ქმევენ. ხო, ნუ რთულია, ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი აქვს. იყო ეს დაგეგმილი თუ სპონტანურად დაიწყო ეს ოპერაცია, ესეც გასარკვევია. უბრალოდ აქ გამოჩნდა ამ ოპერაციის დროს ის, რაც პრინციპში ისედაც იყო ნათელი იმ ხალხისთვის, იგივე ჩემთვისაც, ვინც ვაკვირდებით, თუ როგორ მიმდინარეობს ამ ტიპის ოპერაციები, როდესაც ჯგუფი, შეიარაღებული ჯგუფი გამაგრებულია ანუ შენობაში და მისი ლიკვიდაცია როგორ მიმდინარეობს. ეს ჩრდილოკავკასიაში ხშირად ხდება ეს ოპერაციები, მათ შორის ასევე ხდება დასავლეთ ევროპაში, უკვე მოხდა საფრანგეთში, ნუ დასახლებულ პუნქტებში ასე ჯგუფები არის. უბრალოდ ეს ჩვენთვის იყო ახალი რაღაც უცხო და მეც მიმაჩნია, რომ ამდენი ხანია 20 საათის განმავლობაში ეს მართლა ძალიან რთული იყო. ამდენი ხანი არ უნდა გაგრძელებული იყო ეს ოპერაცია, იმიტომ რომ მართლა უფრო სერიოზული ჯგუფი ყოფილიყო, მაშინ წარმოვიდგენია რა შეება მომხდარიყო. იქებ სერიოზული ჯგუფი იყო. სერიოზული ჯგუფი, ცით როგორ არის? მათ ახლა შეარაღებაში რაც ქონდათ გამომდინარე იქიდან, ძირითადად მათ ქონდათ ეს იყო ავტომატები, პისტოლეტები და ხელყუმბარები. მათ არ ქონდათ კიდევ კარგი, ყოველ შემთხვევაში არ გამოუყენებიათ ტანკსაწინააღმდეგო ყუმბარსატყორცნი. ეს რო ქონოდათ ის კობრები, რომლებიც ჯავშან მანქანა კობრები იდგნენ წინ კორპუსის წინ და მას ეფარებოდნენ. რა თქმა უნდა, ისინი განადგურებოდნენ, თუმცა ერთ-ერთ კობრას საკმაოდ მოხდა ტყუები, მაგრამ მან დაიცვა ის ბიჭები, ვინც სპეცდანიშნულების რაზმის მებრძოლები, რომლებიც ეფარებოდნენ ამ კობრას. საერთოდ ეს კობრები, მე რომ მკითხო, ცოტა ადრეც შეებოდა მათ შეყვანა. მათ სალიკვიდაციოდ ნასრული იქნა არაერთი სხვათაშორის ტანკსაწინააღმდეგო ყუმბარსატყორცნი ერთჯერადი უკვე სპეცრაზმის წევრების მიერ, მაგრამ კედლები საკმაოდ ძლიერი აღმოჩნდა და რთული იყო მათი იქიდან გამოყვანა. თან ისინი გადაადგილებდნენ, ისინი არ იყვნენ ერთ სახლში. დიახ, ისინი გადაადგილებდნენ სადარბაზოში და სხვადასხვა სართულებზე და ამიტომ იყო რთული მათი ის. და ჩვეულებრივ წარმოიდგენთ, თუ კი ტანკსაწინააღმდეგო ყუმბარსატყორცნს არ შეელო დაზიანება ამ კედლის, იმხელა იყო ჩვეულებრივი ავტომატის ტყუები კიდევ რას იზავდა ვერაფერს. ამიტომ მათ გამოიყენეს ის ფაქტორი, რომ ეს შენობა იყო ნუ კარგი ძლიერი შენობა და ის იცავდა ამ ტყუებისგან. ანუ кай თავ შესაფარი ქონდათ. და გარდა ამისა ადამიანები ცხოვრობდნენ. არა, კიდე кай იქ მოხერხდა იმ სადარბაზოს ევაკუაცია, თორემ იქ საშინება მოხდებოდა. სანამ ოპერაცია დაიწყებოდა უკვე მოხერხდა. მე მგონი ეს და ეს დიდი პლუსია, რომ მოახდინეს ევაკუაცია, დროზე გამოიყვანეს ხალხი. აქ მთავარი ყო ამ ოპერაციის დროს ერთ-ერთი პრობლემა რა არის, რომ დაკარგული იყო მოულოდნელობის ეფექტი. თორემ თბილისში ადრეს ჩატარებულა ოპერაცია თავის დროს შევარნაის დროს მერეც, როდესაც ესე მოულოდნელად სპეცრაზმა აფეთქა კარები, შევარნენ და აიყვანეს ყველა ისინი იყვნენ. ანუ იქ დიდი სროლები და იმის გარეშე მოხდა. მაგრამ აქ არ იყო ეს მოულოდნელობის ეფექტი. ის სამი, ის ერთიო დააკავეს, ის დანარჩენი სამი მოემზადა ამ პერიოდში. დიახ, თქვენი პოზიცია არ შემილი არ კითხოთ მედიასთან დაკავშირებით, ვიცი რომ ეს დისკუსია გრძელდება ახლა, როგორ გადმოსცეს მედიამ ძალიან კარგად იმუშავა ამდენი საათის განმავლობაში, მართლა გმირობის თოლფასია, რომ ჟურნალისტები, ოპერატორები მუშაობდნენ და ბევრ სახიფათო ადგილასაც მიდიოდნენ. ხო, ნახარე მეორე ფაქტორი, ის თავიდანვე მაშინ პირდაპირ ეთერში მიაღნიშნე იმ საათებში და კიდე кай შემდეგ მოხდა ესე, რომ პირდაპირ ეთერში აღარ უშვებდნენ იმ კადრებს, თუ როგორ გადა
გადაადგილდება სპეცდანიშნულების რაზმი, რამე ეს რა თქმა უნდა არ შეიძლება და კიდე კაი ეს ტელევიზიებმა შემდგომ ლაივში აღარ გააკეთეს და ერთი თქვა ნახევარი 1 საათის დაგვიანებით აკეთებდნენ ამას. დიახ. თორემ ეს გამოდის ახლა კი ის ვინც შიგნით იყვნენ მათ არეთ ალბათ და იქ ტელევიზორი შუქიც გათეშულიყო არა მაგრამ არც ისა გამორიცხული ამას თქვა სხვა უყურებდა მის თანამზრახველი რომელიც გარეთ იყო და შეიძლება მობილურს გადაეცა რაღაც ვაი მხრიდან გიტევენ და ესე შეიძლება. დიახ. დიახ. ხო და ასო პირდაპირ ეთერში რა, მაგრამ აქ არის მეორე ამბავი, რომ საზოგადოებას უნდა ხო ხედა ჩვენს ყველას გვაინტერესებდა, რომ რა ხდება, რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია გვინდა. ყველაზე კარგი გამოსავალი იქნებოდა ყოველ ნახევარ საათში, რომ თვითონ სამთავრობო სტრუქტურა თუ შტაბი ან პრესენტრი ან დროებით რაღაც შექმნილიყო და იმას დოზირებული, რომ საქმე არ გაეფუჭებინათ, მაგრამ რაღაც ინფორმაცია მაინც მოიცა საზოგადო. ეს იქნებოდა ერთ-ერთი უკეთესი გამოსავალი. დიახ. კეთილი. ახლა ჩვენს თემაზე მინდა ვისაუბროთ. საქართველოს ხელისუფლება ჯერ კიდევ 2008 წლის ომამდე ითხოვდა შეერთებული შტატებისგან ხო აი ამ ანტისარაკეტო კომპლექსის შეძენას. რა იყო პრობლემა და ომის შემდეგაც ითხოვდა რა იყო პრობლემა თუ გახსოვთ თუ ვიცით არგუმენტები რატომაც არ აკმაყოფილებდა შეერთებული შტატების ხელისუფლება საქართველოს ხელისუფლების თხოვნას. თუ ავიღებთ ომამდე 2007 წლის ბოლოს 2008 წლის დასაწყისში ქართული არმიის შეიარაღებაში პირველად გამოჩნდა M4 ტიპის ავტომატური კარაბინი. დიახ. ხო, ოღონდ აქ არის ერთი მნიშვნელოვანი რომ ეს ბუშმასტერის იყო და ეს იყო თლად რო ვთქვათ რომ სახელმწიფო სტრუქტურებმა ამერიკის შეერთებული შტატების მოყვიდა და ესე არ იქნება სწორი. მე მგონი მაინც ეს რაღაც კერძო ფირმების დონეზე მოხდა. თუმცა ხელიც არ შეუშლიათ ესეც ფაქტია. ანუ ეს იყო M4 ერთ-ერთი მასიურად ამერიკული ცესკსასროლია რა რომელიც მივიღეთ. მართალი ომში ვერ გამოვიყენდა ჩვენ და სამარცხინოდ რუსებმა გორიდან და სენაკიდან გაიტანეს. არა ერთი ასეული ეს M4 ტიპის კარაბინი ახალთახალი. ნუ ფაქტი ეს იყო. ვერ გამოვიყენეთ, იმიტომ რომ არ ვიცოდით გამოყენება. იმ მომენტში შეიძლება არც იყოს, იმიტომ ახალი მიღებული იყო, ჯარი არ იყო ჯერ გადამზადებული ამ იარაღზე. მაინც კალაშნიკოვებზე იყო და ახლა იარაღით რომ მიდიხარ, იმის იმედი უნდა გქონდეს და როცა შენ არ იცნობ და რაღაც ეს მაშინ რა თქმა უნდა უფრო იყო გამართლებული, უფრო კალაშნიკოვი ქონოდათ იმ მომენტში თან. დიახ. და მას შემდგომ, როდესაც გამოჩნდა აგვისტოს ომის დროს, რომ მოწინააღმდეგემ როგორ შემოგვიტია ჯავშანსა და კოლონებით, რომ გამოიყენა, გაჩნდა აუცილებლობა, რომ უფრო ჩვენი ტანკსაწინააღმდეგო საშუალებები, საჰაერო თავდაცვაშუალებები გაგვეძლიერებინა. აქედან გამომდინარე, მას შემდგომ ამერიკის შეერთებულ შტატებში შეიძლება ყოველწლიურად ჩადიოდა თავდაცვამინისტროს და გენერალ მაშინ გაერთიანებული შტაბი ერქვა გაერთიანებული შტაბის დელეგაციები მიდიოდა სამუშაო შეხვედრები და საუბარი რა გვჭირდებოდა დახმარება როგორი იყო რაღაც და მათ შორის ყოველთვის იდგა ეს საკითხი ტანკსაწინააღმდეგო საშუალებებს და საზეინტო ნუ მარტივად რო თქვა შეიძლება იგივე ჯაველინები და სტინგერები დიახ შეიძლება სხვა რაზეც იყოს სხვა რამეებზეც იყოს საუბარი მაგრამ ეს არ ხდებოდა. რატომ არ ხდებოდა? ეხლა აქ არის ერთი რამ გასათვალისწინებელი. ეს არის ძირითადად თავდაცვითი საშუალება. ეს ამას თავდასხმაშიც კი შეიძლება გამოყენება, მაგრამ ძირითადად თავდაცვისთვის ეს ჯაველინი, რადგან მისი მოქმედების რადიუსი მაქსიმუმი 2.5 კილომეტრია, მეტი არ არის და ის უფრო ეფექტურად შესაძლოა მოწინააღმდეგის ტანკები გიტევენ და შენ თავი დაიცვა. ვიდრე შენ შეუტევ ამით. ეს ძალიან კარგიც არის მაშინ გასასამართლებლად რუსეთთან. დიახ, მაგას ვამბობ, რომ ანუ იმას იგივე ამერიკას არ მოუწევდა თავის მართლებს იმისთვის, რომ აი მე საქართველოს რაღაც შემტევი იარაღს ვაწევ. რა თქმა უნდა. მიუხედავად ამისა, ეს არ მოხდა. ახლა აქ შეიძლება ყოფილიყო მეორე ამბავი. რა იმის შიში რომ თქვა ჩვენ რომ მოგვაწოდებდნენ, რომ ეს იარაღი მე არ დაკარგულიყო, არ გაყიდულიყო რამე ტერორისტულ ჯგუფზე. თორე ტერორისტულ ჯგუფს, რადგანაც ეს არის მობილური იარაღი, როგორც ჯაველინი, ისე სტინგერი, მისი გადატანა ერთ ორ კაცსაც შეუძლია. შეუძლია რაღაც ტერორისტული აქტი სერიოზულად ჩაიდინოს. იგივე ჯაველინით 2 კილომეტრი მე აღარ დავაკონკრეტებ რა შეება, თუ ტანკის აფეთქება შეება, ესე იგი ცოტა სხვა რამის აფეთქება შეიძლება. ასე მაგის შიშიც არის ეს ორი ფაქტორი, მაგრამ რა თქმა უნდა რუსეთის ფაქტორი იყო პირველ რიგში და რუსეთი არ გაღიზიანდეს. რა თქმა უნდა ისე და მე ახლა სხვათა შორის ამას გარკვეულწილად მოველოდი ტრამპმა გამოიმარჯვა კლინტონზე რომ ის რაც ვერ გაბედა ბუშის ადმინისტრაცია, ბუში უმცროსის კლინტონის ადმინისტრაცია, ტრამპის ადმინისტრაცია ბედავს ამას აი მოწოდებას. თუმცა აი ეს ხელშეკრულებები მე მგონი მაინც უფრო ცოტა ადრე, 1 წლით და მეტით ადრე მიღწეული მაშინ იყო ის, უფრო აი გადამწყვეტი ისინი. უბრალოდ საბოლოო დღეს ის ქნეს, თორე შეიძლება 1 წლით ადრე
წდებოდა სხვათაშორის ანუ ტრამპამდე წდებოდა ხო ტრამპამდე იმიტომ რომ ხალბატონ თინახი და შელ თავდაც მინისტრი მან მინიშნებით თქვა რომ აი ჩემ დროს ეს მოხდა ის ახლა ჩვენ დეტალები არ ვიცით მაგრამ ანუ ეს პროცესი დაწყებული ეს ბოლოს არ მოხდა რა მაგრამ ეთყობა ლევან იზორიას ჩასვლა და ის ყველაფერს დიდი მნიშვნელობა ქონდა იმ მომენტში რომ აი ეს უშუალო ურთიერთობები რომ წინ წავიდა მაგრამ ამით თავი რა ხდება რომ ამის მოწოდებით იმედია ნუ ეს პროცესი გაფორმდება ხო ჯერ არ არის დასრულებული მაინც უთხათ რა ზოგს უკვე მედია მისი აიტაცა თითქოს უკვე დამთავრდა კონგრესი მე მგონი რომ ხლა წინამდე არ წავა იმიტომ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმას თქვა რომ პროცესი ეს არ ხდება ასე და იმედი არ წავა და უბრალოდ ამით შევა გაიხსნას ის გზა ეგრეთ წოდებული გამოუცხადებელი ემბარგო ესეო დავარქვა საქართველოს მიმართ ამ თავდაცვითი შეიარაღების მოწოდებაზე შეიძლება გაიხსნას ეს ემბარგოს კარები და ამას მოყვეს უკვე სხვა შეიარაღებაც შედარებით თანამედროვე და ეფექტიანი რომელიც ძალიან ჭირდება ქართულ არმიას რომელიც არ არის მხოლოდ დაცვა როგორც ხდები ესე იგი თავდაცვა თუმცა აქცენტი აქვს რომელიც ნებისმიერაღის გამოყენება შეიძლება როგორც თავდაცვის ისე თავდასხმისთვის მაგრამ მეტნაბლები ეფექტურია ხოლო ჩვენ უკვე მე შემილია გავიგო რუსების შეშფოთება რომ ჩვენ თქვა ვყიდულობდეთ მიწა ტიპის ბალისტიკურ კლასის ბალისტიკურ რაკეტებს როგორც თქვა საქართველოს მიწდება კრემლამდე მაშინ მესმის რომ ისინი შეშინებული იყვნენ რომ აი თბილისი და მოგწდებიან მოსკოვამდე ხო მაგრამ ესე ხო არ ხდება ეს არის ამ იარაღის სხვათაშორის ამ ტიპის იარაღი რაცაო ჯაველინი ეხლა ეს მესამე თაობის ამაზე მე ვისაუბრებ მაგრამ ასეთი დაახლოებით ეხლა ჩვენი მეზობელი ერევანი სომხებიც ყიდულობენ და აზერბაიჯანელებიც ხო ეხლა სომხეთს არა აქვს ამ დონის მაგრამ სამაგიეროდ აზერბაიჯანმა იყიდა სპაიკი იგივე მესამე თაობის როგორც ჯაველინია რაფრი ჩამოვარდება ისრაელის ზარმოების და რუსეთი არაფერი პროტესტს არ აცხადებს პირიქით რუსეთი ორივეზე ყიდის ამ ტანკს აწინააღმდეგო საშუალებას როგორც სომხეთზე ისე აზერბაიჯანს და ჯაველინი რუსეთს აქვს სადღაც წავიკითხე რომ არა აქვს არა ჯაველინი არა აქვს მაგრამ საუბარია მესამე თაობის არც ეს არ აქვს ეხლა მესამე თაობა რას ნიშნავს პირველი თაობა იყო მეორე მსოფლიო ომის შემდგომ რომელიც გამოჩდა და სხვათაშორის სუპირველი ერთ-ერთი როგორც ყოველთვის გერმანელების მიერ აი ომის ბოლოში იქნებოდა მართვა დაგსანძინამდებო კომპლექსები მაშინ ბოლომდე ვერ მიიყვანეს მაგრამ მე შემდეგ დაიხვეწანელილა ჯერ საფრანგეთს საბჭოთა კავშირმაც ამერიკამაც პირველი თაობა გააკეთა მაგრამ პირველი თაობა რას ნიშნავდა რომ მიზანის ანუ რაკეტის გაშვების დროს რაკეტა ცალკე უნდა მართულიყო და ამ დროს მიზანზე თუ მიზანი მოძრაობდა მიზანზე უნდა მიგეყვანა ეს რთული იყო მეორე თაობა წამოვიდა ნახევრად ავტომატური რომ მიზანში ამოიღებდი უკვე თვითონ მიზანს სამიზნეში ამოიღებდი იგივე ტანკს და ჯოისტიკით რო იმართებოდა ამ დროს უკვე ნახევრად ავტომატურ რეჟიმში ხდებოდა დამიზნება ეს ადვილი იყო და მესამე თაობა ჯაველინი რა არის ის მოქმედებს პრინციპით დაინახე გაისროლე დაივიწყე უბრალოდ დაინახე ესე იგი გაისროლე დაივიწყე მოარტყი უბრალოდ ესე იქნება ეს ანუ ფაქტიურად თვითონ ისვრის და არა თვითონ ოპერატორი უმიზნებს ამთავრებს საქმეს უშვებს და მე შეული ოპერატორს შეულე კი აუცილებელი გაიქცეს რადგან სტარტის დროს მოწინააღმდეგე შეება ეს რა სტარტის ფაკელზე აღმოაჩინო საიდან მოხდა სტარტი და სრულა განახორციელა ანუ აუხსნათ რადიოსმენელს რომ აქ დამიზნების პროცესის შემდეგ თავდება ფაქტიურად ყველა ოპერატორი კი იმიტომ რომ რაკეტა თვითონ რომ ამოიღებს სამიზნეში ეს სითბური კონტური ამ ტანკის და ასე შემდეგ მიდის მისკენ. უკვე იმართება და მისი მოტყובה უკვე რთულია. თუმცა გამორიცხული აფერი არის. მისკენ მიდის. ამ დროს უკვე ოპერატორს შეუძლია, ანუ ის ერთჯერად კონტეინერს არაკეტოს გადააგდებს, ყველა ძვირი ღირადღირებული რაცა მართვის ხელსაწყო ხელში აიღებს და გაიქცევა იმ ადგილიდან, რომ საპასუხო ცეცხლის ქვეშ არ მოყვეს. და ამ დროს ოცა მეორე თაო, პირველ და მეორე თაობა ბოლომდე მართავდა ამ რაკეტას. ანუ იძულებული იყო ის თქვა 12 წამი, 15 წამი, შეიძლება თუ შორი 20 წამიც კი მიბმული ყოფილიყო თან ეს რაკეტები, რომლებიც იმართება, ზოგი იმართებოდა მავთული თქო. წვრილი, აი ზუის მაგვარი მავთული, მიბმული იყო ფაქტობრივად რაკეტა 1-2-3 კილომეტრი კი მიფრინავდა, მაგრამ მართვის პუნქტზე, მართვის პულზე იყო მიბმული ფაქტობრივად. და იძულებული იყო ეს ოპერატორი იქ დარჩენილიყო, იმიტომ რომ რაკეტა დაიკარგებოდა. როგორ თქვით, დაუმიზნე და დაივიწყე. ესე იგი, გაისროლე. გაისროლე და გაისროლე დაივიწყე და მოარტყი, ახლა თქო, თორე დაივიწყო შევა აცხეს. უნდა მოხდეს და. ხო, ეს პირველი, რაც მას განსხვავებს და მეორე, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც არის, რომ ძირთადი ყველა ტანკსაწინააღმდეგო იარაღი, როდესაც ფრონტალური შემოტევა მოწინააღმდეგეს, ესე იგი, წინ მოდის და წინ უნდა მოარტყო, ხო?
то гвердидан ჯობს, მაგრამ რადგან წინ მოდის, წინა უნდა მოარტყო. მაგრამ ყველა ტანკს ეს იმათაც ხობიც ამ ტანკებს აშენებენ. და ამიტომ წინა ჯავშანი არის ძლიერი. თავის დროზე 100 მმ-მდე ადიოდა, რამე ეხლა თანამედროვე ტანკების ჯავშანი არის დაახლოებით 800, 900, 1000 მმ ჯავშნის ეკვივალენტი, მონოლითი. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ წინა ჯავშანი 1 მეტრიანი, რა თქმა უნდა არა. იქ არის შრეები. ამ ეს ჯავშანი და ამ შრეების საერთო ჯამი, მისი მოგერიება იგივეა, რაც თქვათ რო აიღო 1 მეტრი სისქის მონოლითური 1 ჯავშანი იგივე სუდრის. მაგრამ ის შრეებია და ეს პლუს დინამიური დაცვის ელემენტები ყენდება. მესამე თაობა ეს უკვე აქტიური დაცვის. ანუ რას ნიშნავს დინამიური დაცვა? ნიშნავს, რომ თუ კუმულაციური კობინიანი რაკეტა მოხვდა თვითონ, ანუ აი სურათებში გინახიათ ტანკები ოკოტკუთხედი კვადრატებით რა დაფარული, ის ფეთქდება და იმ საფასუხო აფეთქებით და იქ მეტალის პლასტინებია იმის გასროლით შლის ამ კუმულაციურ ჭავს, რომ ეს არ მოხვდეს ჯავშანს. მაგრამ შემდეგ რაკეტის სპეციალისტებმა მოიგონეს უკვე ორთავიანი კუმულაციური კობინები. ანუ ჯერ ერთი აფეთქებს ამ დინამიურ ჯავშანს და ამ რაკეტის მეორე თავი უშუალოდ უკვე აი ძირთა ჯავშანს ხვდება და ხვრეტავს. ამაზეც მოახერხე ახლა ტანკის დამცველები საიცავინო, მათ შემოიღეს უკვე აქტიური დაცვა. ახლა ტროფის ტიპის აქვთ ებრაელებს. ანუ რასია საუბარი? ფაქტობრივად მინი პვო, მინი საჰაერო თავდაცვა ტანკის. აქედან რაკეტას რომ ესრვი, მისი პატარა ლოკატორები ამას აფიქსირებენ და საპასუხოდ ხდება გამოსრულა. ისე მცირე ზომის რაკეტის ან ყუმბარის, რომელიც ფეთქდება და იმ ნამსხროებით ამ ტანკს, ისა უკაცრავად ამ რაკეტას აფეთქებს, აზიარებს მანამდე, სანამ ის ტანკამდე მივა. ნუ ეს რთულია, ძვირადღირებული. ეს პროექტი ძვირია. ხო, მაგრამ აი ჯაველინი ახლა რა არის? ჯაველინი შეუძლია როგორც პირდაპირ მოხვდეს ტანკს, ხო? მაგრამ თავი მას რაც შეუძლია განასხვავებს ყველასგან, ის არის ზემოდან მოხვდეს. ანუ მის პროგრამაში ჩადებულია გასროლის მომენტში ის ადის ზემო და ანუ სახურავის მხრიდან ეცემა ტანკს. ნებისმიერ ტანკს სოფლიოში სახურავზე უფრო ნაკლები დაცვავს ვიდრე წინა შუბლა ჯავშნის. და ზემოდან მოხვედრა იძლევა თითქმის, მე გეგმავ, 100%-იან გარანტიას აფეთქებს, იმიტომ რომ წრულია ჯავშანი, თან ორი კობინი აქვს ჯაველინს, ერთი შეიძლება იქ დინამიურ დაცვას კიდე თუ არის იმას აფეთქებს და მეორე უკვე უშუალო ტანკს და როგორც წესი ტანკში მithmere საბჭოთა და რუსული წარმოების არის შიგნით განთავსებული საბძოლო ჭურვე, ნუ საბძოლო მასალა ჭურვები, ყველაფერი არის კოშკურაში განთავსებული. ერთის დეტონაციაც კი ეს ნიშნავს, რომ აიწევა კოშკურა მოძრაობა და აფეთქდება ეს ტანკი მთლიანად. 75 მილიონი დოლარის ღირებულების არის ძვირადღირებული. ეხლა როგორ არის, იცით, თვითონ გამშვები საერთო ჯამში ჯდება ერთი კომპლექტი დაახლოებით 240,000 დოლარი. ეხლა რადგანაც რო იცვლება ფასები ყოველწლიურად დოლართან, იმიტომ მერყეობს მაგ დაახლოებით საუბარი 240,000-250,000 დოლარს. აქედან თვითონ რაკეტა ერთჯერადი გამოყენების რაც არის, ის ღირს, ნუ 80 ზოგი ამოს 100,000 დოლარი გააჩნია ვინყიდი, საიდან იყიდება. დაახლოებით 80-90,000 დოლარი ღირს ერთი რაკეტა. და თვითონ ეს გამშვები და მართვის პულტი, რომელიც გასაშვები მართვის პულტი, რომელიც ყველა ძვირადღირებული და ყველა თავარი. ხო, სადაც ეს ძვირადღირებული რადიოელექტრონული აპარატურა დამიზნების და ეს ხო, ის ღირს დაახლოებით 190,000-მდე, 200,000, ეს უკაცრავად 160,000-მდე, აი ესე რომ საერთო ჯამში, ანუ ეს და იმის ფასი ორივე ერთი 240-მდე ადის, 240,000-მდე ადის. ის მრავალჯერადი გამოყენებისა. ხლა აქ როგორც ოფიციალურად არის სახელმწიფო დეპარტამენტის ინფორმაციაში, აქ საუბარი 72 ერთეულზე ამ მართვის პულტზე, ოღონ იქიდან ორი იქნება როგორც სათადარიგო ნაწილებზე წავა და რაკეტა არის 400 რამდენიყო 10 მგონი თუ. გონი 410, დიახ. 410 რაკეტა. 410, დიახ. ამის გარდა მთავარია რომ იქ იქნება კიდევ საუბარია 10 თუ არ ვშდები იმაზე სიმულანუ სასწავლო ამ აპარატურას და პლუს 160 სასწავლო რაკეტა იქნება. ეს აუცილებელია, იმიტომ ამის სწავლა, იმიტომ ის ოპერატორები ვინც იქნება, მან თუნა კარგად ისწავლონ, იმიტომ ამ ესე ძვირადღირებული აი რაკეტის ხო ერთი GPS სტოლა ეს ფასი. მაგრამ მეორე მხრივ თვითონ ამ სისტემის სწავლა არ არის რთული. თვითონ იდეა, რადგანაც მესამთავობისა, მას აი მეორთაობისგან განსხვავებით არ უნდა მუდმივა ჯოისტიკზე მუშაობა, რომ მოარტყა იმას, ხო? კი, მაგრამ აი ალბათ თავიდან პირველ ეტაპზე უნდა ჩამოვიდნენ სპეციალისტები, რომლებიც ასწავლიან. არა, ესეცაა გათვლილი, რომ ასწავლიან, კი.
და ახლა სიმალე გითხრათ, ყველაზე ადვილად ამას შეისწავლიან ახალგაზრდები, ვინც კომპიუტერულ თამაშებში ისინი ხდები ამ გენერლები და გმირები, იმათ შეუძლიათ ყველაზე ადვილად ეს შეისწავლონ. მაგრამ ახლა აქ არის ცოტა მეორე ფაქტორი, რომ ბრძოლის დროს ცოტა აქ საბრძოლო განწყობა მუხტი უნდა იყოს, იმიტომ ახლა ადვილი არა ტანკის კოლონა, ტანკების კოლონა მოდის, მithumes რო გაიშლება ის შემოტევაზე 2 კილომეტრამდე უნდა გაუძლო მას, რომ მაინც 2 კილომეტრამდე მოგიახლოვდეს, რომ ეს გაისრულო მოარტყო. ხო, იმიტომ ისინი მარტო კომპიუტერის ცოდნა არ გიშვენს. ხო, არა, იმიტომ ხო და ეს ტექნიკა ხო იაფი არ არის ამის მიშვენით, მაგრამ არის ბევრად ეფექტიანი, ვიდრე იგივე მეორე თაობის დაგსაწინო საშუალებები. ჩვენ სხვათაშორის ახლა სიმალე გითხრათ, ამაზე უფრო ძლიერი არაღიც გვაქვს დაგსაწინაოდი და ახლა დიდ საიდუმლოს არა წარმოადგენს, რომ თქვა და აგვისტოს ომის დაწყებამდეც კი ქონა, მაგრამ არ გამოგვიყენებია უკრაინიდან ვიყიდეთ მაშინ სკიფის ტიპის ესე დაგსაწინო სარაკეტო კომპლექსები, რომლებიც დაახლოებით 5.5 კილომეტრ, ნუ გავიღოთ 5 კილომეტრამდე მოქმედებენ, ანუ ორჯერ უფრო შორს მოქმედებენ. ხოლო წარმოიდგინეთ, რაც უფრო შორს აფეთქებ, უკეთესია, რომ მისი საპასუხო ცეცხლით ნაკლებად შეგეშიშვა. მაგრამ ესეც არ გამოგვიყენებია. არა, ომის დროს არ გამოგვიყენებია ეს სამწუხაროდ და კი გვაქვს ეგეც. და გვაქვს დიდი რაოდენობით ომის დროს ქონდა, მაგრამ ისიც ვერ გამოვიყენებთ, საბჭოთა დროინდელი ფაგოტები. ხო, ის ფაგოტები მეორე თაობის არის, მაგრამ ის დღეს იმ ფაგოტით იმ რუსული თქვა ტანკების შუბლა ჯავშანში აფეთქება, რომლებიც დღეს აქვს საოკუპაციო ბაზებზე, ცხინვალში, მეოთხეში და მეშვიდე საოკუპაციო ბაზაზე აფხაზეთში უკვე რთულია. რადგან შემოიტანეს იქ რუსების, ну, რუსებმა შემოიტანეს Т-72 B-3 ტიპის მოდერნიზებული ტანკები და ამატებითი ჯავშნით და მანამდე აფხაზეთში ყავდათ იმ საოკუპაციო ბაზაში კიდევ Т-90 A ტიპის, რომლებსაც გაძლიერებული აქვს ჯავშანი. თუმცა ჯაველინი თუ ზემოდან მოხვდა, მათ გადარჩენის შანსი თითქმის არ დაუტოვა. კეთილი, უნდა დავასრულო საუბარი. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, რადიო სამსვეთყვი რო უსმენდით ირაკლი ალადაშვილს, ჟურნალ არსენალის მთავარ რედაქტორს. ამით სრულდება გადაცემა საუბარი თავისუფლებაზე, რომელიც მე მყავდა მეგოგი კვახარიას. ხვალამდე.